17 დეკემბერს მართლმადიდებელი ეკლესია ქალწულ მოწამე ბარბარეს ხსენების დღეს აღნიშნავს. წმინდა დიდმოწამე ბარბარე მესამე საუკუნის ბოლოსა და მეოთხე საუკუნის დასაწყისში ცხოვრობდა. მამამისი დიდგვაროვანი წარმართი იყო, რომელსაც სახელად დიოსკორე ერქვა. იგი მალე დაქვრივდა. მამამ ერთ ულამაზეს ბაღში შვილისათვის საგანგებო დააშენა მაღალი კოშკი, სადაც წმინდა ბარბარე უცხო ხალხისაგან მოშორებით იზრდებოდა. ღვთის განგებით მან გაიცნო ქრისტიანი თანატოლები და მათგან ჭეშმარიტი ღმერთის შესახებ შეიტყო. წმინდა ბარბარემ აღიარა იესო ქრისტე და მამისაგან ფარულად მოინათლა. როდესაც დიოსკორემ შვილის გაქრისტიანება გაიგო, ისე განრისხდა, რომ მამობრივი სიყვარული სულ გადააბიჭდა და შვილი მოსაკლავად გაიმეტა. წმინდა ქალწული თავისი ხელით მიგვარა ქალაქის მართველს, რომელიც არ დასჯერდა წმინდა ბარბარეს წამებას და ბრძანა ქალიშვილის შიშველი გამოეყვანათ ქალაქში. მაგრამ ამ დროს სასწაული მოხდა. წმინდა ქალწულის სხეული ზეციურმა ნათელმა შემოსა. ამის დანახვაზე გონება დაბნელებულმა მამამ საკუთარი ხელით მოჰკვეთა თავი ერთადერთ შვილს. დიოსკორე და ქალაქის მართველი იმავე დღეს დაისაჯნენ ამ საშინელის აქციელისათვის. ისინი მეხმა ფერფლად აქცია. წმინდა ბარბარე განსაკუთრებით ბავშვების მფარველად ითვლება. ბოლოცა სრულიად საქართველოს დღევანდელ დღეს ბარბალოვებს წმინდა დღესასწაულს მრავალი გაუთენოს. შუდობიანი ხომ ერთმა წარმატებას უსურებ ყველა ქრისტიანს, ყველა ქართველს, მას ყველას, ვისაც საქართველო უყვარს და ქართველი არ უყვარს. მოულოცა ჩვენ საქართველოს წმინდა ბარბაროვის დღესასწაულს, რომელიც ძალიან დიდი მნიშვნელოვანია ჩვენი ხალხისთვის და სულ ბედნიერი, სულ მრავალჟამიერი ყოფილიყვეს ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს პატარა ქალაქში გადაფარებოდეს წმინდანები და გაზრდილიყვეს, გამრავლებულიყვეს, სიუხვე ქონოდეს და დღეგრძელობა ქონოდეს ჩვენ ქალაქს. ლოცავს ყველას, ბრევსაც, ქალაქსაც, მოძღვრებსაც, ჩვენს ყველა კარგის მსურველს, ყველაფერს კარგს უსურვებ, ბედნიერებას, ჯანმრთელობას დღეს ბარბაროვა და მკურნალი იყო ბარბარო და ყველა განკურნოს ამის სულისაგანაც და სნეულებისაგან და ყველაფერსაგან. გილოცავთ დღევანდელ დღეს, ღმერთი ხვარავდეს სრულიად საქართველოს და ყველა ჩვენ ოჯახებს. იმედია წმენა გადაგვარჩეს და გაგვაძლიერებს. ტყიბურის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში ბარბაროვის დღესასწაულთან დაკავშირებით საზეიმო წირვალოცვა ტაძრის წინამძღვარმა მამა იოანე მაღავლინა და მრევლს რწმენაში გაძლიერება უსურვა. ერთმა დაგროსის ყველა დღევანდელ დღეს მადლი შეგვეძიოსა. დიდმოწამე ბარბარე ყოფილიყოს ჩვენი დედა ეკლესიის წვერი და მფარველი და აი ჩვენი ქრისტიანობის ღირსეული დამცველი თითოეულ ჩვენთაგანში. ეს არის ყველაზე დიდი. ჩვენთან ეხლა რომოვიდეს ვინმე, ა რომოვი რაღაც მოხდეს ისეთი და რაღაც იყოს დევნა ქრისტიანობის, არაო, ნო, არ ყოფილა ქრისტიანი ზოგი ასე იყო, არ ეკლესიაში არ გამივლია, ღვთისაც არ ვიცნობ. ამას იტყვის. ხო და ისინი რამდენიმე პატივს მამა მისი როგორ ყველაფერნანად ფიქრობდა, რომ ოღონდ ქრისტიანობა არ ეხსენებინა და დანარჩენად ყველაფერ პატივს აძლევდა, ყველაფერს მისცემდა, მაგრამ ოღონდ ქრისტიანობა არ ეხსენებია. ოღონდ კაცის შექმნილ კერპების ისეცა თაყვანი, ვიდრე მერთის ისეცა, რომელსაც ქვეყანა და სამყარო შექმნა. აი იმას უბრალოდ და კაცმა რომელსაც აღაშენა ის კერპები და ის გოდოლი, ხო? აი იმის თაყვანისმაც ოღონდ ყველაფერს გაიღებდა მისთვის, მაგრამ წმინდა ბარბარე ყველაფერ უარყო. მე ამ ქვეყნიური პატივი არაფერ შეამჭირდება. მე ერთი ვარ, რომელსაც თაყვანურზე შემოქმედ ღმერთს. ვინაც შექმნა ქვეყანა და ვინაც შექმნა ჩვენ. ღმერთმა დაგროძოთ, მადლი გაგიმრავლოთ უფალმა ღმერთმა, დღევანდელი დღის მადლი შეგვეწიოს.